ისინი კითხულობენ, რატომ არ დააწესეთ სანქციები რუსეთის წინააღმდეგ? შენ ერთადერთი ხარ აქ, ვინც ევროპულ ერთიანობას ანგრევს და ასე შემდეგ. ფიქრობთ ეს მარტივია? ფიქრობთ ეს ადვილია? 27 ძლიერი ლიდერი, რომლებიც 500 მილიონ ადამიანს წარმოადგენს. მე მარტო ვდგავარ, ვიცავ სერბეთს და ვიცავ სერბეთის პოზიციას. საკუთარ თავს კი არ ვიცავ. ისინი თავს არ მესხმიან, უყვართ ჩემთან ჩამოჯდომა, წვენის, ლიმონათის, ღვინის თუ რისიც გინდათ იმის დალევა. მოსწონთ ჩემთან საუბარი, რადგან მათთვის საინტერესო ვარ. მოსაწყენი არ ვარ, თან ფიქრობენ, რომ არც სულელი ვარ, მაგრამ შეხვედრამდე რომ მივდივართ, აი მაშინ იწყება ჩემზე ცეცხლისა და ნაცრის დაყრა, რუსეთის გამო. ეს ყველაფერი ავიტანე და ყველაფერს ვუპასუხე, მაგრამ მაინც არასდროს არის საკმარისი. თქვენ ჩემგან ითხოვთ, რომ მარიონეტი ვიყო. გინდ რუსეთის, გინდ დასავლეთის, არავის მარიონეტობა არ მინდა. მე სერბი ვარ და სერბეთის პრეზიდენტი. ეს ერთხელ და სამუდამოდ დაიმახსოვრეთ. ყოველთვის სერბად და სერბეთის პრეზიდენტად დავრჩები და ეს ასეც ჩაიწერება სერბეთის ისტორიაში. ჩემი საქმე ამ ქვეყანაზე ზრუნვაა. მე იგი სრული უიმედობიდან ყველაზე რთული გეგმებით გამოვიყვანე. საკუთარი სიცოცხლის გარისკვის ფასადაც კი. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.